Kutaisi Tabukashvilis kuchaze Sakartvelos Bankis filiali da Qachaghes. Shinagan sakmetas saministros pirvoladi informatsiit Sakartvelos Bankis filialshi qachaghobis miznit sheiaraghebuli piri sheijra, romelmats tavdasxmisas tsetsxsasroli iaraghidan gasrolit muntslis areshi dajra aghnishum filialshi mqopi mokhalake. Gargveuli tankha gaitatsa da shemtkhovis adgilidan miimala. Dajrili akhalgazrda Kutaisis referalur saavadmqoposhi gadaiqvanes. Saavadmqopos direktoris kmit patsienti matdan saghamos 8 saatze mzime mdgomareobashi Kushi Ruasadze, დაახლოებით შემოვიდა მძიმე მრავლობითი მუცლის ტრავმით, ზოგადი მდგომარეობა საკმაოდ მძიმე იყო, დიდი სისხლის დანაკარგით, პაციენტი სასწრაფოდ აყვანილი იქნა საოპერაციოში, გაკეთებულია ურთულესი ოპერაცია, ამჟამად სტაბილურია, მისი სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. Შემთხვევა თვითმხილების განმარტებით საღამოს დაახლოებით 7 საათზე მოხდა. ადგილზე მყოფმა ადამიანებმა გასროლის ხმა გაიგეს, თუმცა ფაქტის შესახებ მათთვის მოგვიანებით გახდა ცნობილი. დანაშაულის ადგილი გვიან ღამემდე შემოსაზღვრული იყო. ადგილზე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები მუშაობდნენ. დღის რომელი ნახევარი იქნებოდა მაინც? დაახლოებით 8 საათისთვის აგვით. ზუსტად არ ვიცი, საათი არ შეშემიხეთ. და რა გაიგონეთ რა მოხდა? როგორ დაიგეთ შემთხვევის შესახებ? ყვირილი იყო? არა. უბრალოდ მე გავიგეთ გასროლის ხმა რო იყო და ისე დიდი გასროლის ხმა ნამდვილად არ იყო. ესე საღამოს 7 საათისკენ 9 საათისკენ უფრო რა ეს. ახალი გამოსული ვიყავი ბანკიდან და ნუ უკვე აქეთ შემოდიოდი ეზოსკენ და სროლაც გავიგონე და ძალიან დავიბინეთ უკვე, არ გვეგონა თუ ესეთი რამე აქ მოხდებოდა, მით უმეტეს ჩვენთან ქუთაისში აქ ბანკში. რაც ყველამისის დააყაჩაღეს ბაღეს, ბანკივსი. აიღეს, აიღეს ხალხი. მაგი არაფერი არ ცდით. საახლოებით 1 საათის წინ. არა, 60 ასეთ ფაქტები როგორ ხდება ახლა ხშირად. პირველი შემთხვევაა, რაც გესმის. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლით დაიწყო, რაც ყაჩაღობას გულისხმობს. ჩადენილი დანაშაული 5-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბრალდებულის დადგენა დაკავების მიზნით ამ დრომდე ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს.